organizat servici, domnul organizat servici, dar asta am făcut organizat servici romii, ati activ romare, se alea mișnolovanii, da? Так зовут департаментма, асеве წარმოადგენა. Ის ღონისძიებები, რაც განხორციელდა 2017 და 2018 წლებში და ხორციელდება წლის ბოლომდე, რაც არის დაგეგმილი. მნიშვნელოვანია, რომ 2017-ში უკვე დასრულდა 13-ვე საერთაშორისო გზის ინსპექტირება, რომლის საფუძველზეც უკვე შემუშავდა სამოქმედო გეგმა. ასევე მოეწყო 21 მონაკვეთი უსაფრთხოების წესების და სტანდარტების დაცვით. Რეგიონებში უმეტესწილად განათა 75 კილომეტრი გზა რუისი აგარას მონაკვეთი და ზესტაფონის სამტრედიას მონაკვეთები. ბუნებრივი 2018-ში ეს სამუშაოები კვლავ გაგრძელდება. გამორჩეულია ის აქცენტი, რაც აგზა უსაფრთხოების უზრუნველყოფაზეა გათვალისწინებული, როგორც პროექტირების და ბუნებრივია შემდგომში ამ დამტკიცებული პროექტების მიხედვით ჩვენებლობასთან მიმართებაში.